ოდოლაკმა განაცხადა, რომ კისებულებებს წარადგენს, როდესაც ამისი დრო დადგა. ამისი დრო არათუ დადგა, არამედ უკვე დიდი ხნის წინ გავიდა, იმიტომ რომ როდესაც ასეთ უპასუხისმგებლო განცხადებებს აკეთებს ხელისუფლების წარმომადგენელი, მან ამას აუცილებლად უნდა გაურთოს. ან მტკიცებულება, ან დოკუმენტი. დღეს, იმ პირობებში, როდესაც უკრაინის ხელისუფლების ზოგიერთი წარმომადგენელი ნატოს და ევროკავშირის წევრ ქვეყნას რუსეთთან კავშირში და მათი ინტერესების გატარებაში ადანაშაულებს და საქართველოს მის მეგობარ ქვეყანას, რომელიც ყველაფერს აკეთებს მართლა, რაც ბერკეტის გაგვაჩნია მის დასახმარებლად, ასე უაპელაციოდ და უპასუხისმგებლოდ ადანაშაულებს, ну, убрал да арасерიოზულად აღიქმება უკვე ეს ყველაფერი. თავის საქმეს მიხედოთ, ну, ურჩევნია ძალიან ძიმე მდგომარეობაში ეს ქვეყანა და მე მინდა უსურო გამარჯვება და მე მინდა უსურო წარმატება და ამომის დასრულება, მაგრამ თავის საქმეს მიხედოთ, ტყუილად ნუცდილობენ კეთილ განწყობილი მეგობარი ხალხი რაღაცნაირად გაანაწყენონ და წარმოშვან კითხვები ჩვენს ურთიერთობებში. ამის მცდელობა არის კონტრპროდუქტიული მათთვის და აზიანებს მათ ინტერესებს და ჩვენი ხალხის განწყობას მათ მიმართ და ორ სახელმწიფოს შორის კეთილ მეზობლურ და მეგობრულ ურთიერთობებს. და ეს მინიმუმ უნდა ესმოდეთ და არ აწყობთ რატომაც, რომ ესმოდეთ.